შეიწყალა. პირველობა უყვარდა სული. პირველობა? ოკეი. მე ვარ იური, 27 წლის, ბათუმიდან. მე ვარ დავითი, 24 წლის, მეც ბათუმიდან. სიო. ჩვენ ვართ მაგაცები, უკვე 8 წელია და ვართ მოგზაურები. ჩამოთვალოთ სადგური მოგზაურია. მოგზაურობით გვიმოგზაურია გომისმთა, აზბეგი, თელავი, კიდე აქეთ სვანეთში ვიყავით უშკულში, მარტვილი. ჩვენ ხეტიალის მიზანი არის ძველი კერძების აღმოჩენა და რადგან ბათუმში ვართ, გვიწევს უფრო მაღალმთიან აჭარაში მოგზაურობა. რათა აღმოვაჩინოთ ეს ძველი მივიწყებული კერძები. მითი მოგზაურობა. Opelft. ხარი ბიჭო ამოვაწმეთი ჩემი ოპელი წმეთი აა გეონები კვიციტა კვიცია კვიცი არ ვიღალაფებს არასდროს აუ წყალი აა დუღა ბიჭო ლოსკო მომე ბიჭო აგერა დარჩენა მოგვიწევს ხე დავით, კაროჩე. ნაკვერჩხალზე კარტოფილი შევწვით. ხო. ზევიდან ვაშლე. და იცი წყლის ადუღების რა მაგარი პროცესი ვიცი? ეხა ჩვენი ფთის კაიმაღის რო იყოს. ხო, ჩაისთან. დაუბერე, დაუბერე ბიჭო. არ წაქცი, არ წაქცი. ო, არ დამდუღრო. ბოწები. დელა. დოში. აა, შეგენა. ხო, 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 ხო. აა. ეს გასწორებს ეხა წელი ჩემს. დავით. რა შეიძლება მოვიგებ? უგეჭოდე, აბა რა შეიძლება. გამიჯერე. როგორც ოპელში არ გვიმართლებს, ისე არ იქნება. შოუში უეჭველი გამიმართლებს. მერია.